Agrosasursa to produkcijis da teknologiebis gamopenoba atumshi. Ori dghis ganmalobashi 45-amde uchkhovrida kartuli kompaniis produkcijis gatsnoba da shedzena qinuli saxtshia shesadzlebeli. Tsinetslebisgan ganskhovebit tsels teknologiuri mimartuleba upro mravalperovania. Munitsipalitetebma gamopenaze adgilze tsarmobuli produkciat tsarmoadgines chemebi qveli tapli citrusies gamopenaze tsarmodgenili produkciis aresruli chamonatvalia. Kompaniis azaimo gaxsnas dghes aqeris mtavrobis tamchdomare da ministerta kabinetis tsevrebi daesne. Пикропром агнишнули мобсем сашуалебас ჩვენს მოსახლეობას და დაინტერესებულ მხარეებს გაეცონ ერთმანეთის პროდუქციის დამყარდეს კონტაქტები და სავაჭრო ურთიერთობები. Წელს ვფიქრობთ რომ ეს შენობა მინდა ვთქვა რომ იქნება ბოლო ალბათ სადაც ჩატარდება ბოლო გამოფენა იქნება სადაც ამ შენობაში რომელიც ამ შენობაში ჩატარდება ვფიქრობ სამომავლო გვაგზავნები და უფრო მასშტაბური და დიდი გამოფენები ჩატარდება უფრო კარგ შენობაში ჩვენ წელწადში ვაწარმოებთ 37 დასახელების პროდუქტს მათ შორის ჯემებს წვენებს მურაბებს და ფაქტურად ჩვენი პროდუქტი იმდენად სუფთა არის რომ გამოდგება ბავშვებისაც საკვებად, ანუ ჩვენ არ ვამატებთ არანაირ საღებავებს, არანაირ ესე გენომოდიფიცირებულ პროდუქტებს, არანაირ ამჟავების საწინააღმდეგო ნივთიერებებს. აგრობათომი 2015-ში მონაწილეობს 45 კომპანია, აქედან 10-ის საზღვარგარეთ და შემოსული კომპანიებია, როგორც ხედავთ, ფართოდ არიან ისინი წარმოდგენილები, 4 ქვეყანა იღებს მონაწილეობას. 3 დღე გაგრძელდება, ვიზიტორებს ველოდებით, იმიტომ რომ მართლაც კარგი სანახაობა ექნება, რაც წელს ახს აღნიშნავია და პირადად აგროსექტორში დაკავებული ყველა ადამიანი აღნიშნავს, რომ დღევანდელ გამოფენაზე ჭარბობს ქართული კომპანიები და ტექნოლოგიები.